სიგარეტის ღერებზე ალეწილი ნერვებით გაწალეწილი ტელეფონით მიდიმოდი სვალები და ფიქრები და წლებებზე სადმე ბინის კუთხეში წას მიმოხრილი შეხვდებოდი ვეხვდებოდი და რა აწუხებდა მას სანამ არ მოუჭირა მაწუხებმა ბრას და ბოლო გამოსავალი გადარჩა საქმე მაგარი ბაიტი გვერდით სამდობადე მოდი დაინახე იცი რომ საფრთხილოა მაგრამ ფიში გიზის ისო დრო და ფული საჭიროა. იმედი ჩემი ხმა კარგად ისმის ვიდეოში. სტუმრად ვაპირებ საერთოდ შესკავს, მაგრამ უცებ გადავწყვეტე მეთქი, არა იმიტომ მერია ახლა. ხო და ლაივს საერთოდ ბევრი დრო დამგუთქო და ხო რა. კაი. იმედი მაქვს კაი მუსიკას დავატებ ამას. ნახოთ რას ვიპოვე. კარგი. ესე იგი, ტურნირები საწამებში იწყება. ნახოთ გამიმართლებს თუ არა. იმიტომ რომ აქ ყველა არის, ანუ 1500 პლუს რეიტინგია. 10 წუთით 15 წამის დავატარებთ 5 ტურია სულ. ეს ვიდეო გაიწელა სავარაუდოდ. მაგრამ თუ ძალიან გაიწლება ცოტა სავაჩქარებ. რაც მეჭვ. ზოგადად ჯობია ჩესკომი ლაივზე სტრიმზე, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან დიდი ხანი გასტანოს ტურნირმა. მაგრამ მერე რა. აი всё, წავიდა. ნახოთ, თეთრები მომწონს შავები. ბევრი რამე თეთრები მაწყობს რა, არა? ჰა, თეთრები ვარ. ძალიანაც კარგი. გასაგებია. აქ ახლა წესით 10 წამი მემატება და დრო ბევრი მაქვს, მაგრამ მაინც უნდა ვიფიქრო რა. არც ეგრე ადვილად უნდა ვიჩხარო და საწყისში, რომ მერე უკვე შევძლო დიდი ხანი ფიქრი. კარგი. აი ამ ვარიანტს ვარაუდობ. მაგრამ ეს იმიტომ რომ მხედარი არ შემოვიდეს. აი ეს რა, მხედრის ასე შემოსვლა რო ყოფილიყო, ასე დავბლოკე, მაგრამ აჰა, ასე. აი ამას ვერ ვიცავ. ასე შემიძლია ვითამაშო ასეც და ეს კუც იცავს აქ. არა, ლაზიერი. ეს ვარიანტი არ მახსოვს. ეს ვარიანტი ზუსტად არ მახსოვს და პრობლემა მაგაშია. კარგი. ერთი წუთი. სულ თავიდან დავიწყოთ. ასე ამაზე ასე მიპასუხა. მე უპასუხე ასე რაზეც მეფის წინაპაი კი გამოვიდა ორით. ყველაფერი თავიდან უნდა ისქნა რა. ჩემს მხედარზე მისი პასუხი იყო აჰა, მხედარი. და მეფის წინაპაი გავიდა ორით, ორით გარდა ერთით. მერე ეს ითამაშა. მოვკლავ. რა თქმა უნდა მოკლავ მხედრით. და ამ ვარიანტზე შევალ ასე. მე მგონი ხო ესეა. ანუ დიდი დრო არ მჭირდა, მაგრამ გავიხსენე. მომიკლა მხედარი, რა თქმა უნდა. ასე. ანუ ეს იმიტომ რომ ეტლის გამოყვანა შევძლო მერე რომ დამატებითი დაცვა შევქმნა. კაი, მოდი ასე შევიდეთ მოკლაზე. მომიკვა. ასე. გააკეთა როკი. კარგი, მოდი მეც როკს გავაკეთებ. აქ ესე იგი დამატებით ისა დარტყმა პაიკზე. ჯერ არაფერია, იმიტომ რომ იტლიცავს, მაგრამ მოგვიანებით გახდება. აუ კაკრას ეს არ მაწყობდა. აი ასე ვქნათ. დროში მისწრებს. თან ძალიან. კარგი, მოდი აბა ასე ვქნათ და პაიკს დავიცავ. და ეს კიდე ბევრ სხვა რაღაცაში მეხმარება. ეს შეიძლება ითამაშოს, თუ მომიკლავს კვლავ ლაზერით და ვემუქრები მერე ამ კუს ალბათ გაწევს. ნახე, კუზე შემომიდია. თუ არ მოკლა, მაშინ უკვე მე მგონი წესით უნდა ვიგებდი. ეს დაუცველია. თუ გაწევს, ეტლს კვლავ. კაი. მოდი ამ შემთხვევაში მე ამ კუს გავწევ. თუ მომკლავს ლაზერით კვლავ. მე ვარაუდობ, რომ აი აქ დადგება. ან მოკლავს. თუ მოკლავს ლაზერით მოკლავ. თუ ნახე, ამასაც ვარაუდობდი. მაგრამ ეს ახლა მე უკვე ვსო მოგებამდე მივედი. წესით თუ ყველაფერი სწორად გავაკეთე, წივიგებ. ჩანგალი. ლაზერს გაწევს კუ-კვდება, ანუ ამიტომ თქვი ვიგებ მეთქი. რა სიზავს? თუ მოკლავს პაიკით უკლავ, მე თუ ლაზერით კლავს, ლაზერით კლავ. არ მგონია მოკლას. მე ვფიქრობ, რომ ხო, აი, ამ ვარიანტს ვფიქრობდი კაკრას, ვიცოდი ამას გააკეთებდი. ლაზერიც უნდა ჩვეულებრივად უკლება. ამაზე ლაზერით კლავს. ეგა ახლა იწყებ მთავარი შეტევა. ეს პაიკიც უნდა მოვიფშავო, მაგრამ ამ პაიკს იცავს ეს კუ. სამ პაიკამდე შეტევა იქნება, ვფიქრობ აი ამ ვარიანტს. კიდე რა ვარიანტი შეიძლება იყოს? აი ამის გადაწევაზე თუ ეს პაი ან თუ ამას ასე გამოვწევა რა, ასეც ვერ გამოვწე. ასე შეიძლება და მხედარი და მუქარა და ესეც, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თუ ამას გავწევ, მერე ასე და შემათება შევძლებ. მაგრამ მე ვარაუდობ, ან ამას ასე დაიცავს, ან ასე წამოვა. შემიძლია აქ ეტლები დავაწყვილო და უკვე დავაშამათებ მერე გარანტირებულ შამათზე შეიძლება წასვლა. ხო, აქ მერე შეიძლება დაშამათება. ან ლაზიერს დაკარგოს, ან დავაშამათებ თუ ეტლები დავაწყვილე, მაგრამ ნახოთ აბა ახლა რა სიზამს. ამას ან აქ ჩამოვა, ან აქ ჩავა. ეს უკვე ცუდი გააკეთე. ან ნახეთ, აი აქ რომ დაედო, ამ შემთხვევაში შეინარჩუნებდა შეტევას იმაზე, მხედარზე. ასე შეინარჩუნებდა და რახან მან არ დადო. ამ შემთხვევაში შემიძლია რომ აი ესე შევიდე. დანებდა. რა აქ ვიგებდი? ეხლა გაჩვენებთ როგორ. ანუ აქ უკვე მოგებული მქონდა. პოზიციას კარგად დააკვირდით. ესე იგი, აი ამას, აი აქ ვდებდი, მერე აქ იყო ქიში. ანუ მოვწევდა აქ გასვლა, სხვა გზა არ აქვს. ანუ შეუძლია ხო, ესეც არის ვარიანტი, მაგრამ აქედან მერე პირდაპირ კლავდი ლაზიერს. ანუ კი გადიოდა, აქვე მეფეს გადაარჩინა, მაგრამ ლაზიერი უკვდებოდა და მერე უკვე ორი ეტლი მყავდა კუ ლაზიერი, ანუ მერე უკვე 100% მოგება მქონდა. ამიტომ დანებდა. მიხვდა თვითონაც, რომ всё, მოგებული პარტია. ნახოთ ახლა. ნუ, ჯეჯოთ პირველზე ვარ. ნახოთ შემდეგ ტურებში რა გვხდება. მინდა საზღვარი ჩვენი გადაცდეს დარიალს, ყველა შეთქმულებას ვარგო, კავკასიის ფერდობიდან ნაკადულებს გასმევ, შენ თუ ამ სამყაროს დაალაგებ ისე ვავრევ, ჯერ ამ დაბრკოლებებსაც დავძლებ და გავძლებ, მაოცებ და მაოსებთან როგორც ადრე ისე, მაორებ ჩემ გზაზე და არასოდეს მისმენ, გაითვალისწინე, ასი არ იყო უწინ, დღეს ყველა ძაღლი მოკვდა ვინც გზაზე ყევდა გუშინ, აღარ ყვაოდა ნუში ამ გაზაფხულის ცაზე, მე ხო შენი სულიერი მომწონს სილამაზე, აღარ დაგწერენ ცაზე, თვალები აგეხილება, დაუკვირდით ცოდვებს, რომელი გაგემხილება. სანამდე აიცნებით ხალხი რჩება უკაპიკო, თქვენ უკეთ გაიქცევით, ჯობია მე უკან ვიყო, ამდენი იმედდაცურება და მე და ჩემი ხმა ვერ გადისმის. აღარ ვიყო უამინდო, ბინძური ორატორი ნუ გასწავლის ნამუს დღეს, ეს ის ადგილია, სადაც ქრისტე დალუსნეს, სული ჩაძახის ადამიანი არ მიკროფონთან საკმაოდ ახლოს ვარ და წეს ჩემი ხმა ძალიან კარგად მისმის. რომ ომი უნდა დაიწყოს და ჩაალაგეს, მუზარადით თუ ქვეყნებში გაქუსლეს, ჩემი ნაწერია სიმშვიდეში სიავე და ემოციებს, ხედავ ყოველ დღიურობას აზუსტებს, ოპა და ალკოჰოლსაც მოერიდე პოეზია, უკან ვეღარ დაგიბრუნებს გასულ წლებს, ბევრი პოეტია პომპეზურობს, ოცნებებში მოგზაურობს, მხოლოდ იმისთვის ნახოთ აბა. გავარტყი ამ გარემოს თუ შენ აღარ შავი თამაშს ზოგიერთ მინუს რო თითრები პირველს პასუხს გააკეთე, მაგის მიხედვით გიწევს სტრატეგიის დაწყობა. მე აღარ მინდა მოგება და ვეღარ დავმარცხდები, გზები არ არის ჯებირები და თითრები რომ ხარ, შენ დაწყობის სტრატეგიის მიხედვით უწევ ჩავებს დაწყობა. პრივილეგია ასე. კამათები თუ ჩემია ეს მთები ამდენ მდელოს და სიმწვანეს მე ვეუდაბნოები, მე თუ დამაკვირდები ცაზე გამოვეკიდები, ცაზე გაკიდეთ ყიდები, ცაზე გამოკეტილები, მთაზე ჩამოვედინები, ვით ჩანჩქერი ვინ დაიგრძნოს სინათლე და ნახო თუ რის გამოვეწირები, შენ გამოშევიცვლები თუ ესე ფიქრობ ცდები, თუ ისევ შეიცვლები, ცოდვებს არ მოერიდები, შენ გათიშე გონება თუ მისი ძალა ბოროტია და უნდა. მე მის ყველაფერი ისე ვერ იქნება როგორც ჩავიფიქრე, როგორც მეგონა და როგორც მსურდა. მე ისევ დავაგვიანე და მატარებელს გავეკიდე, მატარებელში ვინც იყო ისე ღარ და ბრუნდა. ნერვები გამინადგურდა, გემშვიდობები მომავლის იმედო და როგორ მინდა რომ ნეტავ შემეძლოს მოგონებებო თქვენც გაგიმეტოთ. სურს გადაგიკეტოთ ყველა გზა რომ როგორმე დასრულდეს ქაოსი თავში. იქნებ მეც გავშალო ოდესმე ჩემი გამარჯვების დროშები ქარში. მე მივდივარ აქედან შორს, ჩემთვის არავის არ უთქვავს დარჩი. ეს თამაშის წესები თქვენია, მე კი აღარასდროს შევალ აზარტში. 1597 აქვს რეიტინგი. მითხარი რა აზრი აქვს რამეს, თუ კი დღეს და ღამეს ვერავინ შეასაბამებს, ვინ შეასწორებს, შენ გასწავლის მიწასთან გასწორებს, მიყავ ხარ მის კაპრიზს და აღარ ვეტანები ბოლოს დაფხიზელი მძინავს ღამით შენკენ წამოსულ ტვიებს მე რამდენად გადავეფარო მე არავის. 1723 მაქვს ახლა, ამას აქვს 1597 რეიტინგი. აი დავუშვათ ასე შევედი მერე. დასაპირებს მოკლავს, მოვკლავ. მერე მოკლავს და მერე ლაზერით კლავ. მოკლაზე არ ამგონია ეს წამოვიდეს. რაღაც სხვა რაღაცას თამაშობს. ნახოთ კიდე რა ვარიანტი აქვს. აი კი რო წინ წამოწიოს. აი ამ შემთხვევაში ფიანკეტას გავაკეთებ. და პლუს ამაზე დაცვა მექნება აქედან. აჰა, მოკლა. მისთვისაც ცუდი თორემ მე რა. რახან აღარ მოკლა მხედრით, მის პლაზმით ნუ აღარ მოკლა. გამაგრა ეს გასაგებია. ამაზე მეც გავამაგრე, მაგრამ ნახოთ რა სევს. ახლა არის რამდენიმე ვარიანტი. ერთი შეიძლება რომ ითამაშოს სპაიკი წინ, მაგრამ ეს არ ამგონია აწყობდეს. ის მიხვდებს რომ აქედან ლაზერი კი ყავს, მაგრამ ორი პაიკი მყავს. ლაზერსაც და არა, ლაზერი პრინციპში აქ შემოსვლა შეიძლება, მაგრამ აზრი აქვს. მან კუს დაკარგავდა, მხედარს დაკარგავდა. ნუ აჰა, გაგრას ეს მჭირდებოდა ქიში. რას იზამს? ან მხედარს ჩააფარებს, მე მგონი ან მხედარს ჩააფარებს. ან შეიძლება ასე გაწიოს. ზემოთ ვარიანტი არის სისულელი. აქ რო ზემოთ ამოწიოს, მერე ამას შეუშლის ხელს რა. ეს ვეღარ ამოვა მერე კუ. კუ თუ ვეღარ შემოვა, მისთვისაც ცუდი, ან ასე წამოვა. ან მხედარს ჩააფარებს. კიდე რა შეიძლება ითამაშოს, მაგრამ მეტი რა უნდა ითამაშოს, ლაზერს ხომ არ ჩააფარებს, ლაზერი ჩააფარებს უჭველი მოკლა, ანუ 100% გარანტირებული მოკლა და კიდე არის ვარიანტი რომ მხედარს გადმოვა ასე. რომ ანუ ეს იცავს მაგიტო. შეიძლება ეს გააკეთოს ვაფშე მხედარი. ეს ამი ყველაზე სწორი ვარიანტი, მე ვფიქრობ რომ ამას იცავს. თუ ჭვენია მხედარს გადმოწევს. იმიტომ რომ ახლა ეს მხედარი რეალურად ვერაფერს ვერ აკეთებს მაგ ადგილას, იმის ვერ რომ შემდგომ პაიკი ასე ავწიო. არაფერს იტყობ, სიტუაცია მართულია, ღიმილში მომსდევ ბოროტება არც უცდია, მაგრამ ისინი ვერ დაეწევიან, ისინი ჯარიშიან და ნეტავი რას ეწევიან, იძახიან ჩალი ჩოქო, ვერაფერს ვერ შვებიან, ყველაფერს შეეჩრებიან, ერთმანეთს არ ეშვებიან. მე კი წნარად მივაბიჯებ, ცოტა დაგრუზული ვარ, როლინგის ხელის სახეზე კაპიშონ დახურული ვარ. გარეთ ცივა სიმხურვალია, ტანში ნერვებზე ვარ, მივდივარ ბირჟაზე ჩამს მეორე სახლში. მერე ანუ პაიკი და მიმქრებოდა ეტლზე რა. მოკლა არ გამოგონია, მაშინ ეტლის გამოწვევა მომიწევდა. კაროჩე ფიგურას იგებდა ჩვეულებრივ. და ნუ როგორც მე ვთქვი, მხედარი ითამაშა. და ამაზე უბრალოდ დავემუქრები იმაზე. კუზე. ანუ ამაზე მე ასე ხო შემოდის რა. ხო და ამაზე შემიძლია ჩვეულებრივ ასე ვითამაშო. და ქიში ექნება, მე ქიშზე ან ასე ითამაშებ, ან ასე. ამაზე შემიძლია ჩვეულებრივ ვუპასუხო. მაგალითად, კაი. ახლა სხვა პოზიცია უნდა დავაწყო. აი მემუქრება. აი მხედარს ჩავაფარებ, ასე ვიცავ. კარგი, ნუ ჩემი ვარაუდით არ მოკლავს. რომ მოკლას, მერე შემიძლია საერთოდ ლაზერით მოვკლა. ხო. მე მგონი ეს ვარიანტი უკეთესია ვიდრე პაიკით მოკლა. პაიკით რომ მოვკლა მეფეზე იხსნება. ასევე შემიძლია ლაზერით მოკლა, ლაზერის მაგალითად ეტლით მოვკლა, მაგრამ არა, ლაზერით მოვკლა მერჩევენ, იმიტომ რომ მერე ბევრი ის მექნება გასასვლელი. ეს ამ მხედარს აქედან ვერ გაწევს, დაბმულია. ეს ასე ისაა და ეს არის დაბმული. ეს ამ მხედარს ვერ გამო. ამ შემთხვევაში შეიძლება მხედრი ასე შესვლაც. ყოველ შემთხვევაში როცა ეს აქ აღარ იქნება. კურო აღარ იქნება მაგას, მერე ხდება მხედრით შესვლა და აქ მხედრი ვეღარ მოკლავს. აჰა. გასაგებია. რაღაცა ნუ ლოგიკურად ითამაშა ნამდვილად. ნუ მე ამას დავიცავ. აქ მივხვდი რაც უნდა რა, ამას ჩვეულებრივ ახლა ესე ვიცავ. სისულელე გააკეთა, მაგრამ აქ ახლა ის ვარიანტი ვარავდა, რომ ამას რო გაწევს, მე ასე რო შევალ, მოკლავს კუთი რა. მე პაიკით მოკლავ, ლაზერით კლავს და ისევ პაიკით კლავ, ანუ რაზე ხან იმას მაინც ვერ გავიქე. რა გააკეთა თითქოს. რა თუნდოდა, ალბათ უბრალოდ მივხვდი ვსო. ანუ როქს აკეთებს. მეტი არაფერი. უბრალოდ როქი რო გააკეთოს, გამოწინ რომ გზელი როქი შეიძლება გაეკეთებინა. მაგრამ რა თქმა უნდა სულად ახარჯა და კუ გამოწია. ვითომ რაღაცა გააკეთა, ხო? ხო თქვი. რა პრობლემაა? აჰა. რა თქმა უნდა ჯერ არ მოკლავს, ჯერ მოკლავს, მაგრამ აქ ამას ვიცავ, პლუს ამას ვიცავ. ამას ესეც იცავს კი, მაგრამ მაინც. პლუს ანუ შემიძლია აქეთ შეტევა დავიწყო, როცა კუ მეყოლება. კუზე შეიძლება რამდენიმე ვარიანტი. მე ვფიქრობ, რომ გავცვა. აჰა. ნუ მხედარი ითამაშა. მუქარა, აი ჩამოვწიოთ. კარგი. ამ ვიდეოზე ბევრი ედიტი საერთოდ არ ჭირდება. დროის უპირისპირ ჩემხარისა. ნუ დამატებით დაცვა პაიკზე. აქამდე მარტო ის იცავდა აჰა, კუზე მუქარა. მე მგონი მივხვდი. კარგი, მხედარი უნდა დავდო აქ. ამ შემთხვევაში მერე მოკლავ ასე, ამას ასე გაწევს. ან შეუძლია მოკლას, მაგრამ რომ მოკლას მერე ან ლაზერის ვარიანტი მოხდება, პირდაპირ შამათი იქნება. მერე უკვე ლაზერით შეუძლია უფრო დავაშამათო. თუ მხედრით მოკლა. თუ არ მოკლა და დავუშვათ მეფე ასე გაწია. ამ შემთხვევაში ლაზერის შეყვანის სხვა მეთოდს ვიპოვი, მაგალითად ასე წამოვალ, აქ მოკლავს. არა, ეგ არა. ეგ რა ვარიანტი შეიძლება. აქ მოკლაც მაგასაც ისქნა. მიხვდა, მხედარს ვეღარ გადავწევ. აი, მაშინ ასე ვითამაშოთ. ესეც ვარიანტია. ორი პაიკი იცავს. ოქროს ხმალი ჩუმად სიბნელეს ზურგს აქცევს მზე. მოკლადი, მოკლადი და ლაზერი დაკარგა. ქარიშხალს გულში იგრძნობს. ამას თვითონაც მიხვდება არიზებს მას. ვისი ამეფობა, ვისი ახვალი მთელი დღე. ხანმტერი მოდის. მოგებული პარტია მოწესით. დრობა ერთ გულებას ხვარზე ხარ გადექი. ოქროს გვირგვინი გვართმევს მშვიდობას. დაზუსტებით ვერ ვიტყვი. კარგოს ნდობას სულ ყველაფერი წაერთვი. ეს არის ოქროს იმპერია, სადაც გმირები კვდებიან, სადაც მეფობა და ღალატი წრემლებს გზას არ უთმობენ, სისხლით ნამარხ მიწებზე ნაღვერდალზე ვდგავართ ჩვენ. კაი, მაშინ მეწყოს მოვუკლავ. ბრძოლა მარად გაგრძელდა. ან კუები გავცვალ ჩვეულებრივ, აქ კიდე კუს მიკლავს. აი ასე. და მერე ჩვეულებრივ მოვკლავ ან ასე, მოვკლავ ან ასე, ან ასე, მაგრამ მე მგონი ამ ეტლით ჯობია მოვკლა. გონის ტახტზე მოვკლავ. სჯიან მეფეს. ხან ურდოს კარში, ხან ღალატში ვდებით. მხედარს დაკარგავს სამაგიეროდ. კაზაკ ხანი. მაგრამ უკვე შეტევაზე უნდა ვიფიქრო. ყველას დავუშვათ ეს პაიკი შეიძლება ავწიო ამაზე კლავს. ცრემლის ღვადა და მერე მევკლავ ეტლით. ფსის ქვეშ ერთი და პლუს ვემუქრები ამას. ამას ეს იცავს, მაგრამ შემიძლია ამას კიდე მხედარი კლავს. მხედრით მოვკლავ და დავემუქრები ლაზიერს. ლაზიერს გაწევს, მოვუკლავ ამ მხედარს. ეს არის ხო, всё, იმპერია, სადაც გმირები კვდებიან. ეს პაიკი უნდა მოვაშორო აქედან. როგორც კი ეს ერთი პაიკი მოშორდება. მე უკვე კარგი შეტევები შეიძლება წამოვიწყო. ახლა მით უკეთესი. მხედრები გავცვალეთ. ნახოთ ახლა რას იცავს. მხედრების გაცვლაზე კიდევ რა შეიძლება მემპასუხოს პაიკი რომ მიკლას სისრულედია. რამდენიმე ვარიანტი მაქვს. რა შეიძლება ითამაშოს. დროის პრობლემა არ მაქვს, რადგან 10 წამია დამატება, მაგრამ მაინც. კარგი, დავუშვათ რა შეიძლება ითამაშოს, იმიტომ რომ ახლა ძალიან რთული პოზიცია. პაიკის მოკლა იმით ვიცავ რა ქვია, ანუ შეიძლება კუები გავცვალოთ ის პრინციპში. თუ მოკლავს, მე კუთი ვკლავ და მერე ლაზიერით კლავს, მერე ეტლით ვკლავ, ლაზიერს ისევ კარგავს. მაგას თვითონაც მიხვდება დაწმუნდა ვარ, მაგას არ ითამაშებს. ასე შეიძლება წამოვიდეს, რომ დამეუქროს ლაზიერზე. მაგას ითამაშებს. თუ ლაზიერზე დამემუქრება, რა აქაც ვკლავ პრინციპში. ასეც ვერ ითამაშებს. გასაგებია, всё. გასაგებია. ანუ ახლა უბრალოდ თვითონაც აღარ აქვს გეგმა. რა პრობლემაა? მერე საბა გისმენ. გარდავიცვალე, უბრალოდ წავედი და მე არ ვნალობ ნაცხოვრებ წუთებს. დედამიწიდან ზემოთ ავედი, ამას ნუ დააბრალებ ნურც ერთს, საფლავი ბნელი, სიჩუმით სავსე, დაუმბოდიალება მკვდართა შორის. დედამიწაზეც იყავი ასე და წერა გინდა თან მუზა მოგდის სიკვდილი მომწონს, არ არის ცუდი. და მე მხიბლავს ეს მარტოობა. წყნარად ხარ თან შენებსაც უცდი. მალე მაგის დროც მოვა ღამით სასაფლაო ჩუმი და მდუმარე შენს გვამს დამპალი ორივე იმას ვიცავ პლუს სიცოცხლეს სიკვდილს რატომ უდარებ სასაფლავები ერთმანეთს წვრთნიან ღამით მომკითხავი ბევრი მყავს აქაც ამ ჩემს საფლავზე სუფრა იშლება ძმები ჩემს ხსოვნას იყვიან თანაც ისეთ ხსოვნას რომ სხვა ვერ ეგ მაწყობს რა მერე ანუ სხვა გზა არ აქვს კლავს აი ამით რა ხო და ამაზე უკვე ასე ვითამაშებ მერე ამის გაწევა ასე მოუწევს და მარტო დავაშავეთ რა. ჩამოწვა შუაღამე. წასვლის დროც მოვიდა იტყვიან ძმები. მოსაყვანილი გვაქვს კიდევ ბევრი რამე, მერე გავაგრძელოთ. ეხლა ხო ხვდები და სიცარიელეში დავრჩი ისე. სამწუხარო მშავი ხო არ მყავს, თორე აქ უკვე განმარტებულებოდ. გასავლელი მაქვს. არა, ნუ ეგ არაფერი. ფართო ტერენტი იყო და ეს მემენტო მორეა. 5 წუთია და ჩემი 11. და არავის არ დავიწყება, ვიწევი და ვიჭევი. არა ქულებით თანაგროვებით. ერთი პაიკი მოვუკალი, ხედარი მოვუკალი და კუ მოვუკალი, რაღაც იგივენაირად. ასეთია ქურდი კაცისაბერი. ფათერაკი უგანდამდებს უნდა და სიცოცხლის ნახევარზე ციხე გავატარო და სიცოცხლის ნახევარზე ციხე გავატარო. ზანო ჩვენად მოქრა გავაგრძელოთ. მე საკანში მოვკვდე და ვიმარ. ძალიან თანაბარი სიტუაცია რა, ვერ ვიტყვი რომ ვეჭველები გებ. მაგრამ თვითონაც ვერ იტყვის მაგას. აი ძალიან თანაბარი სიტუაცია, ამაზე თანაბარი სიტუაცია არ ვიცი. დიდი ხანი ასე არ მითამაშია. კარგი, მოგევა დავაბრუნებ ხედარს. და თუ აწესიერი არავის ხელი არ კარი არ უნდა რებს მაგითიტების მაინც დაიწყებს აფანიატი გვაქვს ბრატვა სასტაიანი იყავი სულ თავიო რომ წავა გო ძალიან ბევრი დამოკლება, მაგრამ ყემზე ფრეზე მოკლება 3. აი ეგ თანაბარ სიტუაციაში ვარ ამ ტიპთან. სანამ მოგიწევს შეფერხება არაფერი კერგება შენ არაფერი გაიგე და მაინც ჩალიჩო იქნებ რამე შეგაგებინო სანამ შეგეღე სიტყვები უკან დაიღე თორე მომიწევ შესაფერი სადრო გაგაგებინო. ჩემი აზრით კაცი უნდა იყოს კაცური, სამართლიანი და დასტურული. ანუ ისეთი როგორც მე ვარ. და ჩემს გვერდით ყოფი ქალი. მინიშნების გამოყენება. ფიქრობ, აი რატომღაც მგონი ჩიტერია რა. შეიძლება არა არის ბაზარი არა. არა, იმიტომ მგონი ჩიტერია რომ არის 1597 რეიტინგი, 1723 ვარ და ასე რომ მიქაჯავს მგონი მე ჩიტერია. აი, სხვა ხსნას ვერ ვიჯერ. ძალიან კარგად ვინმე მარშვას ცუდი არ გაბედოს თორე შეიძლება მგლებსაც ლუპაზე არ ეყოს თითქმის ვეღარ ვეწევი ისე გარბის დროება უკვე ერთგულებიც ერთეულებად მომეყოლება ძალიან ბევრს ანუ შეთერი შეიძლება არა, იმიტომ რომ მგონია რომ იმდენს ფიქრობს, რომ შეთერი ვერ იქნება, მაგარა. როგორმე გადავიტან ზოგჯერ ვფიქრობ ვაფშე არაფერს გამოვიტან ხალხში რადგან ძირითადად ვარ ცუდ ბუნებაზე და აი მე ძალიან კარგად ხარ. შაქმეთი. რანაირ ინდოელებს ჩემს ხუმზე არის სულ ინდოელები არიან რა, ძალიან ბევრი არის ინდოელი და ყველა საკუთცნაური სახელები. შაქმეთი მაგალითად. აი ჰა. ამას ვეღარ იცავს ამ პაიტს. მე მგონია რომ ხედას ასე ითამაშებს რა. და ანუ დამემქრება კულზე. ლაზერით კი ვიცავ, მაგრამ ეგ არის ალბათ რას ითამაშებს. შეიძლება ვაფშე ლაზერი ასე წამოვიდეს რომ დაიცვას. ან არის კიდე აი ეს ვარიანტი რა. იმიტომ რომ თან მერე აი ამას ასეთი მუქარაც აქვს. მაგრამ ამას არ იზარს. მგონია რომ ლაზერით დაიცავს. შეიძლება ეკლითაც დაიცავს ეს სპაიკი, მაგრამ ლაზერით უფრო ლოგიკურია. აა, ეკლით დაიცვა მიუხედავად ჭრებს. კაი, მაშინ ეს სარისკოა, მაგრამ ასე ვითამაშოთ. დავაწყვილოთ. აუ, რა რისკია პრინციპში. ანუ ახლა აქ შემიძლია ჩვეულებრივად ეს დავდო, ეს ასე სამ ფიგურას დავაწყვილებ. მაგრამ პრობლემა არის, რომ მეფეს ასე გამოსვლის შანსი აქვს. რომ ვერ ვიცლი თქვენთვის ამას რატო ვერ მიმიხვდი საერთოდ არ გვაქვს დრო ამას მეორე დაკეთებს უკვე და იგივე პასუხი მაქვს ამაზე. ძალიან თანაბრად ვართ აი ძალიან. მაგრამ პრინციპში მეც არ მაქვს ბევრი დრო, 8 წუთი მაქვს მე. მოკლა. ანუ მოდი იმით მოკლავ. არა ეტლით, მაგრამ ეტლით მოკლავთ ლაზერით არ ვიცი. არა, ლაზერით მოკლავ, ლაზერით. ლაზერით, იმიტომ რომ ამან არ უნდა დაკარგოს რა ეს პოზიცია. და ლაზერის პირიქით მაქედან უფრო მეტი ის აქვს შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ნუ ეს კლასიკური ისა, ვიცოდი რა შეიძლება. აჰა, დავაწყვილე. მას დრო პერიოდის გავაკეთე. ამ ხალხის შემყურე უბრალოდ მივხვდი რომ ხალხი უსინათლოა ხალხზე ფულზე ნერვებზე ფაქტზე ცოტა რაც დარჩა დროა მალევე თუ ჭემს ქუჩაზე გაზაფხული ბიჭო, დროით მოვაგებ და ტაიმს მაგით ორ თავაზობ, თორე იმდენად თანაბრად მივიდივართ პოზიციურად, რა თქმა უნდა, პოზიციურად კი არა იმით. პრინციპში პოზიციურადაც და ქულებითაც. პოზიციურადაც აი იმდენად თანაბრად მივიდივართ, რომ ვერ ვიტყვი ვერაფერს. ძალიან კარგად თამაშობს მართლა. ძალიან კარგად. ოღონდ წვინი არ მომიტყნა მეტი და თუ გინდა აფრინე საფასო მტრედი შევეც საერთოდ ყველა ქსელს შემი მაგრამ ერთი პრობლემა ის რჩება რომ ანუ მართლა ძალიან ბევრს ფიქრობს. ზონიდან და იდინა ხუით თავად ნახავ თუ კი მომინდა რომ ვერ ვიცლი თქვენთვის ამას რატომ ვერ მიმიხვდით საერთოდ არ მაგვაქვს დრო საერთოდ არ მაგვაქვს დრო დროულად ჩემი დროით დროს არ აქვს ლიმიტი საერთოდ არ გვაქვს დრო საერთოდ არ გვაქვს დრო რომ ვერ ვიცლი თქვენთვის ამას რატო ვერ მიმიხვდი საერთოდ არ გვაქვს დრო საერთოდ არ გვაქვს დრო ამის მოგების მერე ჯარ ვიცი 5-დან 5 ვარ, მგონი მოვიგო ისე მაგ 5-დან 5 მოგებებიც. პირველი ადგილები, მაგრამ 5-დან 5 მოგება არის ძალიან რთული. აი 4.5 შეიძლება ერთი ყაემი. აქ პროსტო დროით მოვიგებ, თორე დიდი სიამოვნებით შევთავაზებდი ყაემს, იმდენად თანასწორი ისაა. მე რო ვიყავი 1500 რეიტინგზე, 2000 რეიტინგიანი შემხვდა მოვიგე და 15 რეიტინგი მომატა მე მგონი. მაგრამ ნუ მე მოვიგე, იმიტომ რომ გამოცდილების ამბავია მანდ რა უკვე. ეს კარგად თამაშობს, მაგრამ კარგი, მოდი აბა მხედრით შევიდეთ. დაიწვა ფურცლები ძლიერია მოვარდა ქარიც და ეთყო ნაწერებს მუქია ჩემი მელანი მე ვფერფლა უღამეს მაშინ როცა ისვენებს ყველანი და ეგ არის ფიქრის აზარელი არაფრით არ მტოვებს და ცდილობს მომერიოს როგორც კი და მიმარტოვებს გარ მიმარტოს თუ რატო არ მარტოს თებერვლის ბოლოს და ზამთრის ბოლოს ესაა დარტყმა შანს რა, ასე რომ შევიდეს, მერე აქედან უკვე ამის მოკლეც შესაძლებელი. ასე შესვლაც და პლუს ასე შეიძლება შეტევა. მაგრამ აი ასე ვცადოთ, მოდი. ასე და მერე ანუ ასე. წესით ვიგებ. ესე შეიძლება და ეგ აზრები თუ არ გეშვება შენი თშვები ასე შენი ქცევით აღარსად დაიშვები თუმცა შენი ნება ახალს ერიდები ესე ბუხოი და გადაღლილი თვალის გუგები წაწითლებული და ცოტა ბოლით განაყუჩები მიდის ქუჩაში თავში კონგები და ნამუნჯები და თუ მაგიდაზე და ნაგიდენ ანუ ემუქრები თუ ეს თუ ეს სუნთქვები შენთვის არასაკმარისი არის. ხრმადი სუნთქე ცუდები რა საკადრისი არის. განა ვისი არის ან და ვისი გინდა იყოს. სადაც ვიწრო არის იქ გაწყვეს და იქ გაიყოს. მან დიდოს მე მან დავდე მან მაწყობს. თან უსმენს ამ მადმანძელს რას ბაზრობს. თან უსმენს და ახლა ვიცი ახლა რატო ითამაშე, მაგრამ თამაშობს თითქოს თავს არ ანდობს. ის რომ მეფე ითამაშეს ერთ დარგს ვერ ეხმარება. განერვიულებული ის უძინარი სახით ჩანგვიან ღამით ნასვამი უხეში ხეტიალებ ის გამაღიზიანებელი თავს რო ვერ იკავებ. შეითავსებ სხვადასხვა როლებს თამაშებს თითქოს სიტუაციას ერგება და თემას აშავშებს. დანარჩენს არ უყურებს რა მოყვება და რა არა. დრომასთან გულის გადასაყოლებ და დაატარა. საკასაყართან მორიგის აი ძალიან ოდნავ მაქვს დრო შევიდეთ, აი ძალიან. არა არ დაიჯერება. აბა იმ თემებმა რა კვალი და ტოვა არა. რამდენი მყარად იდგა და რამდენი გაიბარა. მერე წარა მარა წრუწუნები დაძვრებოდნენ ისე სვლიდნენ ამბავს რო ვერ ცდებოდი რა შვებოდნენ. მერე შემორჩნენ მგონი გარემოს მყუდრო იყო. არ გაცადეს თუმცა ბევრი სასაუბრო იყო. მოვკლავ. მოვ ახლა არ ასწევს. ამას ვეღარ წამოვა. აი ამას ვეღარ წამოვა, მაგრამ კი მიხვდა იმისა, რომ ისევ აქ უკვე კარგად მაქვს ბაზიერი და ბაიკი. ბაიკით შეძლო დაყოთ. აჰა. აი ეს ლოგიკურია. გამოიცით მე მიმიშვით რასაც ავირჩევ ვერავის ხათრით ვერ მოვიშლი ნერვებს თუ მომიშლი რაღაც მიხსნი შემომიშლი ან ხელებს რას მიშლი ხედავ ფერფტალია სახე მოიწია ხო და მოუწია ფეკალია ვლახე ყველაფერი ვნახე და ერთი არა აუ თან მინდა რომ ან თან რა თქმა უნდა მინდა მოვგო და არ მინდა რომ წავაგო იმიტომ რომ რეიტინგი დამოკლდება. ფრიზიც დამაკლდება. წაივაზ მაკლდება 11 ფრეზის 3 მაკლდება და მოგებაზე 5 მემატება და დიდად კაი მატჩი არ გამოვიდა. აი უკვე 2000 რეიტინგი არ მინდა ვინმე. აი ცოტა ვნახავ ეს. ტურნირზე ამაზე მაღალი 1900-იანი არის, 1800, 2000-იანი არა. ან ტურნირზე 2000 რეიტინგიანი მინდა რა, სამწუხაროდ. რთული იქნება ანუ აქ. თუ ვინ მიაკასა კოჭი არ უნდა ვიდეო კოლი მე ისევ აქ ვარ და არ გავბივარ ასად არავის გავს მხოლოდ და მხოლოდ სიმართლის ფასად სანამ არის დრო დააწყო ნუ დაყრიძირს ფარფალსა სადაც სიცოცხლე არ ფასობს არ დააფასებენ მკვდარსაც. აი ხა არის ძალიან თანაბარი სიტუაცია როგორც პოზიციურად ისე ქულებით. ახლა უბრალოდ პირველი ვიცი რომ ის წააგებს მოვიგებ მევუჭველი. დროის გამო თორე მართლა ძალიან კარგად ითამაშა. ცოტა ჩქარა რო ეთამაშა დასაწყისში, აი მერე შეიძლება და შანსი ქონოდა რა. ანუ უფრო ჩქარა რო ეთამაშა. არა, უფრო ჩქარა რო ეთამაშა, პრინციპში ასე კარგად ვერ ითამაშებდა. არა მაინც. გონების ლოცვა ვიწყებთ თამაშს დრო უკვე დევს მოხსენიება ჭადრაკი გონების თამაში სულაცი სლაუკა სტრატეგია ფრეს თავისუფს ბიჭო ფრეს დავთანხმდებოდი ალბათ მაგრამ ანუ დროის უპირატესობა მაქვს და რო არ მქონდეს ხო ბაზარი არა. არა ფრეს ვერ დავთანხმდები ახლა. სამი დამაკლდება ფრეს ვერ დავთანხმდები. მაგრამ მტკიცედ მიდის ყოველი სლაქ მნიშვნელოვანი მოხსენიება ჭადრაკი, ჭადრაკი გონების თამაში სლაცი, სვლა უკან სტრატეგიის ძალა სამეფო, სამეფო ცხენები ჯარისკაცთა ბრძოლა ჭადრაკი, ჭადრაკი სიგრძის თამაში. შეტევის შანსს ველოდები. არ ვერც ერთ ვერ მოვიგებთ გამორიცხული. მეფე იბრძვის ბოლო სვლამდე, დედოფალი მართავს ტალღებად, შენი გონება გზას გაუძღვება, გამარჯვება შუქა დანათებს მოხსენიება. ჭადრაკი, ჭადრაკი, გონების თამაში, სლაცი, საკანონო პოზიცია. სტრატეგიის ძალა, სამეფო, სამეფო ცხენები, ჯარისკაცთა ბრძოლა. სამი დამაკავდება. ჭადრაკი, სიგრძის თამაში. თან ჩქარა თუ ითამაშა ხა იმდენად საკანონო პოზიცია, რომ იცის უკვე რა ამ ეტლს უბრალოდ იქით-აქით ამოძრავებს. მე ლაზიერზე ანუ კაი შანსი არა. ძალიან საკანონო პოზიცია. ამაზე საკანონო პოზიცია ფიზიკურად ვერ დაждდებოდა. რა ვქნა? ანუ თან 10 წამი რა ხან ემატება. უბრალოდ ერთ იგივე სვლას გააკეთებს და ავადრო. და ამ დროის უპირატესობას იმხელა ვერ მექნება რა, რა ხან დამატება ამ ხელა. 2 წამი იყოს კიდე შეიძლება. მაგრამ 10 წამი შეიძლება ზუსტად ის დროა, რაც ფიქრში დაგჭირდეს. მე მაგალითად 10 წამს შემიძლია ძალიან ბევრი განტოლება მოხსნა საჭადრაკო ისინი. ნუ 10 წამს საკმარისია ყველა პოზიციის კარგად გასაანალიზებლად, სანახავად და ბევრი რაღაცისთვის, მაგრამ არ ვიცი რა ვქნა. უნდა დავფიქრდე რა. აი ეს ვარიანტი მაქვს, ან ეს, ან ეს. ანუ ერთ იგივე სვლები თუ გავაკეთე, სამი განმეორებითი სვლა ყაიმია ისედაც. 45 სვლა და 65 სვლაში მყავს დაშანათებული. მას ვაფშე მაქვს ნათამაშები მანამდე? არასოდეს. 2021 შედარეგისტრირებული. მე არა. ჩემი რეგისტრაცია მოხდა 25 წელს დავრეგისტრირდი ჩემს. ადრეც მქონდა აკაუნტი, მაგრამ დამავიწყდა სახელიც პაროლის აკაუნტის რა ყველაფერი დამავიწყდა იმის. ხო და მეთქი ახალ შევქმნა, იმაზე ვიყავი მე მგონი 1700 რაღაცაზე ვიყავი და ახლა ძლივს ავიდი აქაც 1700 და დავიწყე 400 რეიტინგიდან, 400 რეიტინგიდან ავიდი 1700-მდე ძალიან ნელა. ასე ვითამაშე. ჩემი ერთადერთი შანსი ესაა, ამ სხვა მის უკვე თამაში ვიწყებ. თუ დიდი დრო მოვიდა, მე შეიძლება დროით მოვიდე, თორე ყაიმია უჭველი. ოპა, ეს უკვე ონიის ტახტზე ხარ, სჭიან მეფეს. ხან ურდოს კარში, ხან ღალატში ხვდებით. მიხეილი აი კიდე გამომაგროთ. ყველას ტვირთი საკუთარი ხანძრისა, სვენლის ვადანტრის ნაბეხურები. მზის ქვეშ ერთი ჭეშმარიტება დარჩება, ყველას ბრძოლა მარად გავს. ბოლოს სცენა კვლავ დაიწყება, ეს არის ოქროს იმპერია, სადაც გმირები გვდებიან, სადაც მეფობა და ღალატი სრემლებს გზას არ უცნობენ, სისხლით ნამარხ მიწებზე ნაღვერტალზე გალავთ ჩვენ. ბედის წერა სარკეს გავს, სულ ამაღად გაგრძელდეს. ზუსტად 5 წუთი მაქვს ახლა დრო. სისხლი ჩნდება ოქროს ხმალი კვლავ ინთებს იმედს. მისია იმპერია. ვერ გავიგე რას ცდილობს ახლა. გადაწყვეტილება ბრძოლაში რჩება. ეს არის ოქროს იმპერია, სადაც გმირები გვდებიან, სადაც მეფობა და ღალატი ძემლებს გზას არ უძლობენ. სისხლით ნამარხ მიზეზზე ნახვედავზე ვგავთ ჩვენ. ბედის წერა სარგეს გავს, ბრძოლა მარად გაგრძელდეს. ღამეში სისხლი ჩნდება, ოქროს ხმალი კვლავ ინთებს იმედს. მისია იმპერია, აქ შემიძლია ხედრით მოვკვა. შემიძლია პაიგით მოვკვა. გადაწყვეტილება ბრძოლაში რჩება. მაგრამ ნუ პაიგით მოვკვა. და მხედრით ვიცო. ანუ ესაა ეხა ჩემი შანსი რომ მოვიგო. თუ მოკლა და ესაა შანსი, ანუ რა ხან ცოტა დრო შეიძლება ჩქაჩქარა ითამაშოს. ამ ახეზე არ გაება. იქნება ამან მაინც იმუშავს. რა ვქნა? ხმა გამაგონეს, საერთოდ აღარ გადის ეს დრო. ასე ვითამაშებ. თარივით არ გამიმეტო, რასაც დავტოვებ ჩართე როცა შემოგინდება. მე სულ ღია ვარ, შემოდი როცა მოგინდება. მე სულ მარტო ვარ, შემოდი როცა მოგინდება. მეც იქამდე ჩაკიდებ ხელს სანამ მოგწინდება. მეც იქამდე ჩაკიდებ სანამ მოგწინდება. იქამდე არ დაგიკიდებ სანამ მოგწინდება. გქონდეს რაც უნდა გქონდეს, ყავდეს მეგობრები სანდრო. გინდა ციდან დოლარი თოვდეს, არ გაქვს უნარი რო ფლანგო. განა მარტო მე, განა მარტო შენ, ჩვენ ყველანი ვართ მარტო. აზროვნებს. უნდა გახვიდე, უნდა გააზარდო. ყაიმს უნდა დავთანხმდე მე მგონი. თუ კიდე შემომთავაზა და დროით შეიძლება მოვიგო რა, თუ დრო, მაგრამ დროც ეხლა 10 წამი ემატება თითო სვლაზე და ერთ წუთზე აქ აჩა. მე დომინანტის როლი მოვირგე წინაზე მიშკას ფესო. აი რა ცოლ ლაზერით მოხდა. აქვე ვიპარავ შოუს, ია. უკვე განახე ფლოუ, ია. დღეს მე დავით გამქრონს, ია. დავსტავაჭი ამ კლონს, ია. მესამე რაუნდი მეხსნება მესამე თვალი, ფურთხა პანჩებს მუჰამედ ალი, მაგ დიდი ექსტიმი სტივენ სიგალი, ია. რატო პარავ კონტრას ფლოუს, არ ეწერა ე კონტრა. შევეცი ძალას ვინც ფოროტად იყენებს ყველა ფიგურას ასევე ტრიბუნებს შევეცი მთავარს შევეცი პირველებს შევეცი პიარს რომელსაც მიკეთებს პირადად შეგეცით ვინც ჩემზე იგონებთ ვიცი რომ მიყურებთ შეგეცით ავტორებს ორებს ვინც აგორებს და სულ ორატორებს ერთად შეგეცით სულ ყველაზე მარტო მე პატარა შანსია თუ კუ ასე რა თქმა უნდა მხედარი ესა ყველაზე სწორი სვლა მაგრამ მეც მაქვს ის ხედავს ვერამდენე დავანგრიე ყეთა დავაცადე ბევრი, მაგრამ ვერ იცის ტალენტა, არც გეტოშვილი ხარ ბიჭო და არც ვინოს კალეტა. ბავშვობიდან მისი სტილი იყო მონუმენტა, დედის ძუძუს რომ მოწყვიტეს მერე იტაბლეტა, მერე იყო ბონგი, ბულბულატორი ხვეტა, მერე ელესე და ვაფშე გამოკლება. ყველაფრის მთავაზობს. პოეზია, სულს ქაოსი შემოესია, ისე ვერ იგებენ ჩემს აზრად არდი მაგისტრია და ვინც ვერ იგებს ჩამოწერილია სია, მე მაქვს ჩემი პოზიცია და ჩემი მყარი აზრი და თუ კი ვერ გებულობ ხელს თუ უპატურებ დასვი და უსვი წერტილი იშვიათად ვიღებ წინებს და რო არ მაქვს ხასიათი ამას უხსნი ისევ ბიჭებს შარა გამიან წლები ის მყარად ახლა უკვე მოვიდა. ახლა უკვე დარწმუნებული. თითქოს არაფერი სახე ისე დაიმალა წვერში გასამართლებში და ახალ გამოწვევებში მე მოხრილი მხრებში სამსახურში ვინახავ არავის იმედი არა მაქვს და ფეჯვარს ვისახავ მე ვერ მოვიწო და შენ გახსნი თავისუფლებას მაგრამ რა პრობლემაა ჩათვალე ჩემზე წინა ხარ შვიდად ხარ თითქოს გავედი უპირატესობაში. ამასობაში ჩემი მე გადამერია გევიდა გაღმა მარილზე. ახლა უკვე წესით რაც არ უნდა ითამაშოს უნდა მოვიგო რა. თავი მე არ დავუშვაში ცნობა. აქ ეტლებენ რომ ვცვალოთ, რომ უპირატესობა მე მქონდეს, იმიტომ რომ პაიკები. პაიკი რო გავიყვანო ლაზერში, უნდა მომიკლას. კაი, ნუ ამ შემთხვევაში უბრალოდ ასე წავწევ და ეტლით დავიცავ. თუ არა მე არ დავუშვა ახლა შეცდომა. მე თუ არ დავუშვებ შეცდომას ეს ვეღარავის იცავს. კაი, ნუ ჯეჯებთ კარგად და უნდა მოვიგო. დროითაც ვიგებ და კაი, კანც არ დავთანხმდი. ანუ შეცდომა რო არ დაეშვა და რო არ ეჩუქებინა იქ. მაშინ ვერ მოხდებოდა ეს. აქ ქიში. მეფე უნდა გაწიოს. მე უკვე მაქვს კარგი შანსი რომ დავაშენოთ. ლაზერს გავუცოცხლებ და მე უკვე ვეჭვარ შემოდი. ახლა რახან ორი ეტლი ყავს, მასაზე მეც ორი ეტლი მყავს. ჯერ ვერ დავაშენე, ლაზერი მჭირდება, იმიტომ ლაზერს ბევრი სამოძრაო ის აქვს არეალი. მოდი ამ ეტლსაც დავამუქროთ. რა პრობლემაა? ლაზერში всё გაყვანილია. ნოსტალგიურ ხასიათს ვატარებ და არ მეღიმება დილიდანვე. დანე და ამ დღეს როგორმე ბოლომდე გავადრევდე და მივიტამდე. გულში დარდები, რამდენი დარდები, დარდებში ვარდები სიკვდილამდე. არა და მე ვეუბნებოდი, მოდი შენ თავი მანდ ეთქო და იქ იჩვანდე. მერე კი რა ხდება, ვეღარ ხვდები ხასიათები როცა ხდება გესმის. ასე არ ხდება საბა სხვა ვერასოდეს ვერ გახდება ვერაფერი ვერ ცვლის. მე მჯერა, ისევ ამჯერად შენი და ჩემი სიგარეტის ფერფლის. და მაინც დარჩი შენ გზაზე და ფეხს თუ ვერ მიწყობი არა შენთვის. გავცეცხლი მე ისევ ისე და ამაღამ ერთიანად უნდა ვწერო. და მერე თავზე რო დამატენდება გამტენიას უნდა ჩავწერო. ასე რო არ გამაჯერო ხმას ერთ დუბლად ავადებ გაუშვებ ზერო. არ დამელოდო, იცოდე და მე რომ მოვალ შენ არასდროს არ დაიჯერო. მოვიქე. აი მოდი პოლონური ვარიანტიც. რაღაც გაკავებს და ატარებს ძველ მოგონებებს. უნდა თავი გაართვა ნაკციმე დაბკოლებებს. გათიშამი და თხეებს შვიდად აგორებენ. გეგონება ერთმანეთს მას ვერ გააგონებენ. ნუ ღარ დააღონებ თავს აჯობებს რომ ზის მოუკლოთ სანამ დაიკარგებით ლაბირინთებში უგზო უკლოთ უფრო უხმოთ და დიხარ და უხმო შიში არის უფრო ის რა უყო აღარ იცი უკვე რა ხერხებს მიუგნო. მე ვისმენ მათ ამბებს, ხვდები განაზვიადებს. რა აზრი აქვს ნაწერებს, თუ შიგნით აზრი არ დევს. გასაგებია უზნეობა გახასიათებთ, ამიტომაც ვერ მოვერგები თქვენს ხასიათებს. არავინ მეგულება ვინც ღამეს ასიათებს. შენი ყიდები ამ დროს ჩემს სიტყვას პასიადებს. ვეცმა კაცები ბრადი აგებს და ბახსი აგებს. შენი მითი მივადებს. მოდი ფრე შევთავაზო. მეოთხეს პრინციპი ესეთია, მაგრამ კოლექცია ხელზე როლექსი ლექსუსი ჩაბარებული ლექცია. შენი გონება დაეცა უკვე ისე დონეზია. არ მიყვარს ეს პრესე როგორც ეს. რამდენი გიზია ანდრე მე მრჩენე კლასიკური ოთხის ვარიანტი რა. ზოგადად მრჩენე რისკია, მაგრამ მაინც გინდა წასვლა. ანუ საბოლოოდ დისკია ტყვია და გულის წასვლა. 1700 რეიტინგზე ყველა მიცის კლასიკური პარტია რაცა. და დღემდე ვერ ხვდებიან ისევ რა გიხარ. რაღაცა უნდა ისეთი პარტიები უნდა ნახო, რაც არ იციან და ეგეთი ძალიან ცოტაა. ამას მე მგონია თამაში მაქვს. კი, ორჯერ მოვუგი რუჟას. ორჯერ წაგუ ჩემ წინააღმდეგ. მოულოდნელი იყო. ორჯერ მოვუგე. და კიდე რო იმედი აქვს. ყაიმი რო შევთავაზე ჩემგან ის იყო რა ქვია მოწყალება. შევიწყალე და უარი თქვა შეწყალებას. ხო და ახლა ნახოთ რა სიზამს. ისე ბევრი აქვს რეიტინგი ვაღიარებ. კაი, ისე მაინც რომელი ქვეყანა მე ეს ქვეყანა ვიცი მეგონი. სამხრეთ აფრიკა? ხო, სამხრეთ აფრიკა. გეოგრაფიის ის მასტერი. ამ სხვაში აქ აი იმის დაწერა მინდა. I am, მაგრამ დრო არ მოქვს მაგისთვის. აი ძალიან დიდი დრო მინდა. აუ დასვენების დრო არ მომცეს. ესე იგი ის პარტია რომ დამთავრდა, ეგრევე ეს პარტია დაიწყო. ეს პარტია მალე უნდა დავასრულო. მალე რომ არ დავამთავრე ეს პარტია, მე ვეღარ დავისვენებ საერთოდ. რომ წავაგო 7 რეიტინგს მაკლებს. იმასთან ყაიმი მერჩივნა რა. იმასთან რომ გამეყაიმებინა, აქ არ მომწევდა. ორი ქულა მაქვს, ერთი ქულა აქვს. არა, მაინც მომწევდა. ქუჩა სტუდია, ქუჩა სტუდია. ძალიან ცუდია. მე თვითონ ვიცი ჩემი თავისა, ბევრი დაიცირა და დაიცირება, ვინც ეგეთები შეითავისა, ოი დედისა. კარგი. ნახოთ რა სცემს. დავალდე რა პრობლემა, სამხრეთ აფრიკა ის ხო არა? ჩემი უდარებენ ზოგჯერ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არ ატარებენ. აი დავუშვათ რა შეიძლება ითამაშოს. ხედარი, მაგრამ რატო? რაღაცა ეს ანუ ტვინი და მეღალა ძალიან. ან ტვინი და მეღალა. ან ვერ გავიგე საერთოდ ეს სვლა. მეორე ფაურა პირველი ვარიანტი უფრო შესაძლებელია. როგორც ჩანს დავიღალე. აჰა. დავამუქროთ ახლა ამას. რას თამაშობს? ანუ ახლა ამ ტიპთან წეგება რა. აქ უფრო ვარაუდობდი, რომ მეთქი მხედარს გადააწევს. აი აქ. მხედარს და მე კუებს გავცვლიდით. ამან კიდე მაგის მაგალითად კუის ქნა, კუ გაწია. არ და კუების გაცვლა ძალიან სასიამოვნო მომენტი ექნებოდა რაღაც პუნქტში. აჰა, რა პრობლემაა, სხვა კუს დავემუქრები. აქ ალბათ მოკლავს კუთი, მე პაიგით მოვუკლავ. ან ცუდად არ თამაშობს. ოღონდ ერთი ნაკლი აქვს. 1700 რეიტინგზე ავიდა. იმის მერე რაც დავამარცხე. აი ეს როგორც მახსოვს 2000 რეიტინგზე იყო 2000 რაღაცაზე და ახლა 1700-ია, ორჯერ წააგო ჩემთან. ორივეჯერ მე მგონი ტურნირზე შემხვდა, ერთხელ შემხვდა 10 წუთიანზე შემხვდა მე მგონი და ნახევარ საათიანზე. თუ არა, ორივე, რავი, არ მიშფა. აქ ცუდად კლავთ. პლუს ვემუქრები. ამიტომ წეს პრობლემა არ უნდა იყოს. ამ ვიდეოს ედიტის პროცესი იქნება მაგარი. ნახოთ რა სიზავს. ეტლი იცავს ამას, ამიტომ კუს მოკლა სისულელეა. აქ პლუს ეხა ეს სპაიკი გავამაგრე. წესით ყველაფერი კარგადაა, მაგრამ ამ ყველაფერი რეალურად ძალიან კარგადაა დაცული. თითოეული ფიგურა კარგადაა გამაგრებული, ამას წასი ავწევ და მერე ესეც გაამაგრებს ამ პოზიციას. მაგრამ ცუდი ისა რომ როკს ვეღარ ვაკეთებ. აი ეს უკვე უცნაურია. მეფე ისაც იცავდა, რატო ანუ რა ის დამუქრება იყო ვერ მივხვდი. მაგრამ ნუ კაი, ახლა დამატებით კუთ დავეცა მაინც მეფე არ გამოძრავდეს. მაგრამ რას გეგმავს? უპირატესობა, ნუ ეხა იმ ხელ უპირატესობას არ მაქვს რომ რაღაცა. მე უფრო ცოტა დრო მაქვს ვიდრე ამას. კაი. ასე მოვკლავ. ახლა კლავს პაიკით. მერე მევკლავ მხედრით, მერე ეს კლავს მხედრით. მერე მევკლავ პაიკით. მერე კლავს ლაზერით. ხო რა. ასეა. ან კიდეა სხვა ვარიანტი. მოდი აბა აი ეს ვარიანტი ვცადოთ. იმიტომ რომ იმ ვარიანტში ლაზერი ხო რჩება და არ მინდა. ასე ჯობია. იმიტომ რომ კუთი რო ვკლავ, მერე ვერ მუქრები, აი ნახეთ. აქ ამას ხო მოკლავს, მერე ასე ვკლავ და ამას ვერ მუქრები. ამას მართლა ეს კვიცავს, მაგრამ ეს მხედარი რო გაწიოს, მერე უკვე ვიცავ იმას მეტალს. პლუს ამას თუ გაწევს, აქ ან აქ მნიშვნელობა არ აქვს, მერე ამის მოკვლა შემეძლება. და პლუს შემეძლება, რომ ამ კუთი დავიცვა ეს შესასვლელი პაიკი. კაი პოზიცია. ეხლა მინდა უბრალოდ რომ მოკლას. თუ მოკლა, კუთი მოვკლავ. ან ლაზერითაც შეიძლება პრინციპში. არც ეგ არ აცოდის რა. კარგი, ეს ცოტა მოულოდნელი იყო, ვაღიარებ. მოვკლავ რა პრობლემაა. ახლა როგორი პოზიცია რო იცოდეთ. აი განტოლებებში რო არა რაღაცა სამსვლაში შამათი და ეგეთი ისინი. დაახლოებით ეგეთი ახლა აქ არა სამსვლაში შამათი. მაგრამ მაინც ისე არის მაგზად ახლა ანუ სამსვლაში არის თუ არა შამათი გადაწყდება მის ლაზერის პოზიციით. ნახოთ რას თამაშობს. თუ ლაზერი დადო D6-ზე თუ D6-ზე დადო ლაზერი, აი მაშინ სამსვლაში შამათი ვერანაირად ვერ იქნება. თუ A5-ზე დადო ლაზერი, მაშინ სამსვლაში ვერა, მაგრამ მაშინ მაინც შამათის მეტი შანსი მაქვს. მაგრამ მე აქ ვფიქრობ, რომ დავაწყვილო. ეტლი შევუტიო. ეტლს მერე ეტლზე მოკლავს და მერე ლაზერით კლავ და შამათია. მაგრამ